ალბათ ერთხელ მხოლოდ ერთხელ კიდე ერთხელ კარგი იქნება და რომ არ მიგვიღო ელაველების ის აუგითავ გადაწყვეტილებას შავდან სოციოლოგიური კვლევა რამოდენი მე კითხვას მოიცადა ანკეტები ჩვენ ჩემი შტაბის მეშვეობით უნივერსიტეტის ელავის მუნიციპალიტეტის თანამშრომლების შეხვედრას ვიყავით ანგარო მოხალისეები გამოჩნდნენ და საკმაოდ მასშტაბიანი კვლევა ჩაატარეს გამოიკითხა მოსახლეობის ელავის მოსახლეობის დაახლოებით ოჯახების 10% და დღეს ჰქონდა ამ შედეგების გამოკვლევა ახამდეც გვინდოდა რომ არქიტექტორების ვიგოცა დავალება გამოგეცხადებინა კონკურსი, მაგრამ აი აკუთხი წავსულიყავით და დავალება მიგეცა. ეს იყო ცენტრის ძირითადი გამოსაკვლევი. თელავში ბოლო ორი კვირის მანძილზე მიმდინარეობდა გამოკითხვა მოსახლეობის თეატრის გარე ფასადისა და ბაღის ახალი ბაღის რეაბილიტაციის თაობაზე. დღეს საკრებულოს თელავის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დარბაზში გამართა შეზღა ამ გამოკითხვის შედეგების წარდგენა მოსახლეობის წინაშე, თელავის საზოგადოების წინაშე, სადაც გამოიკვეთა ერთი მთავარი აზრი ის თელავის მოსახლეობის, რომ თეატრის გარე ფასადი აუცილებლად უნდა შეიცვალოს და სურვილი აქვს თელავის მოსახლეობის დიდ ნაწილს, რომ წარმოჩინდეს ახალი, უფრო თანამედროვე და უფრო ლამაზი ფასადი. თელავის მნიშვნელოვანია, რომ თელავის მოსახლეობის 23% ითხოვს აღდგეს ძველი სახე თელავის თეატრის ფასადის, ანუ მოიჭრას ის ყველა ბოძი, რაც არის ახლა იქ დამონტაჟებული, მაგრამ კიდევ უფრო დიდი ნაწილი, 60%-ზე მეტი, მოითხოვს თუ შეიძლება არქიტექტორებმა წარმოგვიდგინონ ახალი ხედვა, ანუ შეიძლება ნაწილი ამ ბოძების დარჩეს, მაგრამ არ დაიკარგოს ის ღირებულებები, რაც თელავის თეატრის იდენტურობას წარმოადგენდა წლების მანძილზე. ჩვენ ამ შეხვედრაზე ფაქტიურად შევთანხმდით და ჩამოვაყალიბეთ რამოდენიმე წინადადება ის, რის საფუძველზე წინა არქიტექტორებს მიეცემათ არქიტექტურული დავალება. ეს მოიცავს შემდეგ, რომ თეატრის ინტერიერში უნდა გამოჩნდეს და უნდა ჩანდეს საომავლოთაც იქ არსებული კოშკი. ასევე შევთანხმდით იმაზე, რომ თეატრის ინტერიერი მართლა ლამაზია და მნიშვნელოვანია და შეძლებს დაგვარად თეატრის ინტერიერი იყოს წარმოჩინებული შიდა ინტერიერი. ახალ ბაღთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ, რომ დაიშვა საკითხი, რომ ახალ ბაღში უნდა მივიღოთ ჩვენ გაცილებით დიდი სივრცე, ის რაც ბაღისთვის აუცილებელია, სადაც ბავშვი იქნება თუ დიდი თუ მოზარდი თუ მოხცებული უფრო თავისუფლად იმოძრავებს და მართლა დაისვენებს, მაგრამ აქვე აღინიშნა ის, რომ ახალი ბაღის გარკვეული დეტალები იქნება ეს გარე განათება თუ ის სკამები, ახალი თუ პატარა ძეგლები, ის რაც ახალი გაკეთდა, ის შეიძლება მართლა ალამაზებდეს და ახალი არქიტექტურული ხედვით ეს ყველაფერი შეიძლება დარჩეს, შეიძლება ადგილი მონაცვლეობა გაკეთდეს სამათემა, მაგრამ ალბათ უნდა დარჩეს, მაგრამ რაც მთავარია, უნდა მივიღოთ ჩვენ უფრო გაცილებით დიდი სივრცე ახალ ბაღში. თელავის მოსახლეობის საყურადღებოდ მე მინდა ვთქვა, რომ არქიტექტურული დავალება თეატრის ფასადისა და ბაღის რეაბილიტაციის დაიდება ერთ კონტექსტში და ერთობლივად უყურებთ ჩვენ ამის რეაბილიტაციას და ფაქტიურად ერთი არქიტექტურული დავალება იქნება და ერთი არქიტექტურული ნამუშევარი. თავად კვლევის ჩატარება ეს იყო ბატონ გელა სამხარეულის ინიციატივა და ამაში ჩაერთო ჩვენი უნივერსიტეტის, თელავის უნივერსიტეტის სოციოლოგთა ჯგუფი და მე მინდა მადლობა ვუთხრა ამ ჯგუფის და კვლევის უშუალო ხელმძღვანელს, ქალბატონ სალომე თათულიშვილს, რომელმაც ძალიან დიდი შრომა გასწია, რათა ეს შედეგები სწორედ ისეთი სახით და იმ სიღრმისეული კვლევით დადებულიყო, როგორც დღეს ნახა ჩვენმა საზოგადოებამ. რაც შეეხება მოხალისეებს, 10 მოხალისე მონაწილეობდა, როგორც უკვე გითხარით, და აი ამ მხრივ ჩვენ ძალიან დაგვეხმარა თელავის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულთა მოკლედ ჯგუფი და 4-ვე ტერიტორიული ორგანოდან იყო მოვლენილი მოხალისეები. აქ იყო ჩართული ჩვენი სპორტის და ახალგაზრდული სამსახურის ორი წარმომადგენელიც და აი 10-მა მოხალისემ შემოიარა 620 ოჯახი
და დადო ის შედეგები, რომელიც შემდეგ სოციოლოგთა მიერ იქნა დამუშავებული. Да, მე ვფიქრობ, რომ ეს არის პირველი უკვე ძალიან პროდუქტიული ნაბიჯი იმ გზაზე, რასაც ქვია ჩვენ თეატრის ფასადის და მინდაბარი სკვერის უკეთესი იერსახის მიღწევა. აი თქვენ ამ კვლევის შედეგებს როგორ შეფასებით თქვენ გაიცანით? პირველი შედეგი, რაც შეეხება უშუალოდ თეატრის ფასადს, ეს მოლოდინი ჩემი მხრიდან არსებობდა, იმიტომ რომ მე ძალიან ცოტა მოიძებნება ალბათ ადამიანი თელავშიც და თელავის გარეთაც, ვისაც ის მოსწონს.